Bu arada bir isim söylüyorum ya. Hala gelsin, evet o. Runtime da kalkın. Malal et kız kabarı ben şeyin. Gami ge. Bu da ise tip alacağını onda mokadır için dayı kurup telizli kımını da ingiriz. Duvar çayı yuvap da kalıp fırçıgır olup kalk etim şeyle bak. Sami malal dayı kurdu bir ateş için. Okay. Tamam, bu da çok var. Çok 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 çok. Özel itfaiyat ve silahı. Tarnımız dağılı bir gelişine ve drangımız var kişi. O değil. Basit. Bir değil, hayır. Bak değil. სამნი იყვნენ მოკლე და ვაფშე სუკალე ზეკიდი აშენი საერთო და ჯიბეში მე ხელი და უცებ გამოვიდე და გავაკაინ და ტენეტანა იმ სადაჯი ბიჭო აქ რა ქვემოთ რა მოჩლის გულის ქვემოთ მაინც რო აიადინდი ესე სულ მოყალა რა მისნაში და მოკლე Amerashi go akhwe sapozeti shekhare show dara sapozeti shekhare bicho sapozeti da ukhoida mareseli sapozeti da kamto tu ala gaxtevino chemi te da shevet na sitva ga kontrole bicho sitva shechalo go da bicho apara uda da bicho a kamteni bichiro va tansertmar რატო ვაკეთებ? რა პრიჩინებს კითხულ ბიჭო, ქურდები ამბობენ და მეგეუნები რომ ეგრეა და ესე იგი უნდა გააკეთო. მე ნეჯა ნატო